შთამის აღების ფაქტზე ვამხილეთ და დავაკავეთ დაბა ბაკურიანის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული დავით გიორგაძე, რომელმაც წინასწარი შეთანხმებით ჯგუფთან ერთად თანამდებობრივი უფლება-მოვალეობების შესრულებისას თავის თანამდებობრივი ავტორიტეტის გამოყენებით ბორჯომის მუნიციპალიტეტის ბალანსზე არსებულ მიწაზე კომერციული ფართის ნებართვის გარეშე აშენების სანაცვლოდ მოქალაქეს მოსთხოვა და გამოართვა 3000 ამერიკული დოლარი. დავით გიორგაძის პირადი ჩხრეკისას შთამის სახით აღებულ ფულთან ერთად ცეცხლსასროლი იარაღი, მჭიდი და ვაზნები ამოვიღეთ, რომელიც მან მათ საწინააღმდეგოდ შეიძინა და უკანონოდ ატარებდა. გამოძიება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ ქთამის აღების, ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართსაწინააღმდეგო შეძენა, შენახვისა და ტარების ფაქტზე მიმდინარეობს.